გურიაში? ამ დივალ გურიაში მარა ფულმათი წინდეი პარა ვიდიე და დაბრუნდა. მეიცა ბიჭო, ერთი წამის მეიცა. გაგდერე. წამო, წამო. თან ხოჭი. აბადელო დელო ჰოუდილო დელო და აბადელო ჰოუდილო ჰოდელაიდა. ერთი ჩემი საყვარელი ამ ქვეყანას ჩები მარა ადრიანად გეახლები და არ დაგწოვეთ არაიდა. მე მაგარი ყვავი ვარ, ისე რომ იცოდეთ. გეთყობა. გეთყობა. კრიტიკა მაქვს მე ჩემს. ფანი, წა წინ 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 წინ. მიდი, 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 ნახე. წავიდე, ნახე. მიდი. მიდი, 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 მიდი. წინ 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 წინ. რა მოხდებოდა? მერე თქვენის ერთი კუზიანი გოგო მეცხარებოდა. ჩავაგორებდი. ჩახვაძე, შენ ამდენი დალდიე? ო, რა, რა, ცოტა არ დაგილევია ვაფშე, მაგრამ კიდე კაი არ დალიე.